ეს ერთი წუთი დაუთმო იმ თემაზე საუბარს, რაზეც ალბათ ნებისმიერ დედას განუსაზღვრელი დროით შეუძლია ისაუბროს. Და მინდა ამ რგოლის გასვლისას ნებისმიერ დედა, ყველა დედა მინდა რომ გამხიარულდეს და რაც უნდა მოწყენილი იყოს, გაიხსენოს ის წამი. როდესაც დიდი ტკივილის შემდეგ გულზე გასვენ პატარას და ხვდები ამ წამის შემდეგ რომ ყველაფერი იცვლება შენ ცხოვრებაში და ერთი უსუსური არსება სრულიად ჩვენზეა დამოკიდებული. ივალდებული ხარ იყო ჯამრთელი, ბედნიერი, რომ მოემსახურო შენ შვილს და ამ ჯამრთელ და ბედნიერ გარემოში გაზარდო. მინდა გოგონებს მოუწოდო ახალგაზრდებს, რომლებიც ჯერჯერობით თავს იკავებენ ამ ნაბიჯის გადადგმისაკენ, ყველანაირი კარიერული სვლა თუ რაც იქნება სხვადასხვა მიზეზები. Რაც უფრო მალე გადადგამთ ამ ნაბიჯს და რაც უფრო დიდხან სიცოცხლებთ ამ გრძნობით, რასაც დედაშვილობა ქვია, მით უფრო ბედნიერები იქნება მთელი ცხოვრების განმავლობაში, ჩემი აზრით. ბედნიერ დედაშვილობას გისურვებთ ყველას.